20 დეკემბრიდან 20 იანვრის ჩათვლით თბილისის, ბათუმის და ქუთაისის აეროპორტში ჩამოსულ მეც მომწონს რაღა დაგიმალო ჩამოსულ უცხოელ მოქალაქეებს, უცხოეთის მოქალაქეებს გადაეცემათ ძალიან საინტერესო საჩუქარი, სიურპრიზია პატარა, რომელსაც მეწარმეობის განვითარების სააგენტო ანხორციელებს. მოდი ვნახოთ თაკო ხელაიას სიუჟეტი, საიდანაც უფრო კარგად გავიგებთ მაინც რა სიურპრიზთან გვაქვს საქმე. თბილისის, ბათუმის და ქუთაისის აეროპორტებში ჩამოსულ უცხოელ სტუმრებს სასიამოვნო სიურპრიზიელით. მეწარმეობის განვითარების სააგენტო თითოეულ მათგანს ქართულ წითელ ღვინოს ჩუქნის. 2014 წლის ბოლოს მეწარმეობის განვითარების სააგენტომ ევროკავშირთან თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის ამოქმედების აღსანიშნავად მარკეტინგული კამპანია შეიმუშავა. ჩვენ ეს კამპანია დაემთხვა წინა სახალხო პერიოდს, ვინაიდან გარკვეული თქვა მესიჯი აგვეზავნა ყველაზე კულტურულად და ტრადიციულად ახლოს საქართველოსთან და ქართველებთანაც არის ანუ ღვინოს მეშვეობით ეს მესიჯი მიგვეწოდებინა ჩვენი უცხოელი სტუმრებისთვის და მესიჯით გარდა იმისა რომ ჩვენი ღვინოს პოპულარიზაციას და ქვეყნის პოპულარიზაციას ხელს უწევთ ასევე რამოდენიმე გარკვეული მესიჯი რომელიც პოტენციალურად ჩვენს დაინახავს პოპულაციას ამ მესიჯების მეშვეობით მიგვეწოდებინა ინფორმაცია რომ საქართველო არის ევროკავშირის ბაზრის ნაწილი. ტენდერში გამარჯვებული კომპანია ტურისტებს 2012 წლის საფერავის ჯიშის ყურძნისგან დამზადებულ წითელ მშრალ ღვინოს თავაზობს. ღვინის ეტიკეტი სპეციალურად აღნიშნული კამპანიისთვის დამზადდა და იგი ასახავს მნიშვნელოვან ფაქტებს. ეტიკეტზე არის დარტული ინფორმაცია, ძალიან მარტივი მესიჯებია. ბოთლის ეტიკეტზე უკან მხარეს თუ ნახავთ, რამდენი მესიჯი არის თუ რატომ ღვინო, რატომ საქართველოდან, ისტორია ღვინის საქართველოში და რატომ არის საქართველოს მკვეთრად განსხვავებული ქვეყანა. და ასევე დამატებით ჩვენ პატარა სტიკერი მოყვება ამ ბოთს. და ამან რამდენი მესიჯია თუ რატომ ექსპორტი საქართველოდან და რატომ არის საქართველოს ის ქვეყანა, სადაც ექსპორტი არის საკმაოდ მოგებიანი. კამპანიის ფარგლებში დაახლოებით 47000 უცხოელ ვიზიტორს გადაეცემა სპეციალური საჩუქარი. მეწარმეობის განვითარების სააგენტო აღნიშნული კამპანიით იმედოვნებს, რომ გაიზრდება ცნობადობა ევროკავშირთან ახალი სავაჭრო რეჟიმის თაობაზე და მოხდება ქართული პროდუქციის საექსპორტო პოტენციალის პოპულარიზაციაც. მე ქართული ღვინის შესახებ ბევრი მსმენია და ვიცი რომ ის ერთ-ერთი საუკეთესოა მსოფლიოში. ჩემი განსაკუთრებულად საყვარელი ღვინო კი ალაზნის ველი და საფერავია. მომწონს ხვანჭკარაც. ძალიან მოხარული ვარ რომ საქართველოს საზღვარზე საჩუქრად ქართული ღვინო დამახვედრეს. მე ძალიან მომწონს ქართული ღვინო, განსაკუთრებით კი ქვევრის ღვინო. მომწონს სხვადასხვა სახეობები, თუმცა რამდენიმე განსაკუთრებულია. როგორც მეწარმეობის განვითარების სააგენტოში გვითხრეს, ეს აქცია 20 დეკემბრიდან დაიწყო და 20 იანვრამდე გაგრძელდება. თუმცა ქართული ღვინით უცხოელი ტურისტების დასაჩუქრებას ისევ განაგრძობენ.